საღამოში მეგობრებო, დღეს როგორც დაგეგმილი იყო პირდაპირი გაკვეთილი, ამ შემთხვევაში 22 პარაგრაფი კი უნდა განმეხილა დღეს რომის იმპერიის ეპოქაში, მაგრამ გადავწყვიტე რომ თემატურად მივყვე იმ თეორიული მასალის ლოგიკურ გაგრძელებას. მართალია ჩვენ იულიუს კეისრის კვლევაზე გავჩერდით, მაგრამ ქრონოლოგიური ჩარჩო რომ არ დაირღვეს, კარგი იქნება რომ ჯერ განვიხილოთ რომის და საქართველოს ურთიერთობები გნეუს პომპეუსის მმართველობის პერიოდში და რომის ურთიერთობა პართიასთან და სასანიდურ ირანთან, ახალი სახელმწიფოების წარმოქმნა ახლო აღმოსავლეთში და შესაბამისად შემდგომი ახალი წელთაღრიცხვის პირველი და მეორე საუკუნის ურთიერთობა რომსა და საქართველოს შორის თუ როგორ განვითარდა. მოგეხსენებათ, ძველი წელთაღრიცხვით მეორე საუკუნეში განსაკუთრებულად რთული ვითარება იყო ახლო აღმოსავლეთში იმ კუთხით, რომ რომის იმპერია იწყებს ერთგვარ რევანშს მას შემდეგ, რაც მოხდა იმ იმპერიული სახელმწიფოს ჩამოშორება, რომელსაც შეიძლება ვუწოდოთ აფრიკის ჩრდილო ტერიტორიაზე, ტუნისის ტერიტორიაზე მდებარე სახელმწიფოს კართაგენისა და ასევე ბალკანის ნახევარკუნძულზე მაკედონიის სახელმწიფოს ჩამოშორება, რომელიც ძველ წელთაღრიცხვით 190 წლით თარიღდება. ფაქტობრივად რომმა ერთიმეორის მიყოლებით სხვადასხვა სახელმწიფოები ჩამოიშორა, იმპერიული სახელმწიფოები, და გზა გაეხსნა შემდგომში უკვე აღმოსავლეთში, ახლო აღმოსავლეთში ტერიტორიების დაკანონებისათვის. და ამ ყველაფერმა რომ საშუალება მისცა, რომ შემხებლობა ქონოდა ისეთ ძლიერ სახელმწიფოსთან, როგორიც ქართლი იყო. თუმცა ძველ წელთაღრიცხვით მეორე საუკუნეში უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ქართლში საკმაოდ რთული ვითარება იყო იმ კუთხით, რომ მოგეხსენება თქვენ, რომ ძველ წელთაღრიცხვით მეოთხე საუკუნიდან ქართლი დაყოფილია 8 საერისთავო ერთ სასპასპეტოდ. ქართლის მეფე ფარნაოზი გახდა და ამაზე ცალკე ლაიბი ჰქონდა და თუ დეტალები არ შეგიძლიათ გადაახედოთ, ქართლის მეფე ფარნავაზის მმართველობის შედეგად ფაქტობრივად ქართლი დაყოფილი იყო და უკვე მეორე საუკუნისთვის ძველ წელთაღრიცხვით ქართლში არის შიდა დაპირისპირება ერისთავებსა და სპასპეტს შორის, ან მეფეს შორის, და შესაბამისად ამ ყველაფერს საკმაოდ რთული ვითარება მოჰყვება. ამას ისიც დაემატება, რომ რომი როგორც ასეთი გადმოვიდა ბოსფორის სრუტიდან უკვე მცირე აზიის ტერიტორიაზე ანატოლიაში და შესაბამისი კრიზისული ვითარება შექმნა. მან დაიწყო პირველად ესეთ წინალაევიდან გავიაროთ და გავიხსენოთ პირველად პონტოს მეფესთან, მითრიდატე მეექვსე პონტოსთან დაპირისპირება. სამი ომი გადაიხატა რომმა მითრიდატე მეექვსე პონტოსთან და სამი ომის შედეგად ფაქტობრივად იგი დაამარცხა და აი პონტოური ლაშქრობების დროს მითრიდატე მეექვსე პონტოსს ეხმარება სომხეთის მეფე, დიდი არმენიის მეფე და მათ შორის ქართლი და ალბანეთიც, რომელიც ახლო აღმოსავლეთში მდებარეობდა. ეს სახელმწიფოები ხარს უჭერდნენ პონტოს მეფეს, გამომდინარე იქიდან რომ ჯერ მათ ქონდა წინაპირობა იმისა, რომ ისინი შეძლებდნენ და დაამარცხებდნენ რომის იმპერიას და მათ რეალური ძალა რომისა არ იცოდნენ, რაც საბოლოო ჯამში შემდგომში ცუდად დაუძათ, თუმცა ქართლზე ამას ვერ ვიტყოდით. ეს საკმაოდ რთული შესავალი გამომივიდა და ახლა უშუალოდ გადავიდეთ რომისა და საქართველოს ურთიერთობებზე. თუმცა სანამ ამ თემის დეტალიზაციას მოახდენ, გეტყვით ზოგადად სახელმწიფოები, რომლებიც არსებობდა მცირე აზიის ტერიტორიაზე. ერთ-ერთი ასეთი ტერიტორია იყო პართიის სახელმწიფო, რომელიც წიგში არ გაქვთ თქვენ მითითებული. ძველ წელთაღრიცხვით 257 წელს მოხდა აი ამ იმპერიული სახელმწიფოს წარმოქმნა. ეს იყო ორი ირანული ტომი, საკები და პარნები, რომლებმაც მოახერხეს მთლიანად აი ეს მცირე აზიის ტერიტორია, თუ მწვანე ფერს არ ჩავთვლით, ეკუთვნოდა ვიდრე
პარტიის სახელმწიფო გაჩნდებოდა სელევკიდების სახელმწიფოს, რომელიც, როგორც ცითით, ძველ თაღრიცხვით 190 წელს დაამარცხეს, რითაც ისარგებლეს სომხეთის მართველებმა და მათი ბატონობისაგან თავი გაითავისუფლეს. სომხეთის ტერიტორიაზე შეიქმნა ორი სომხური სახელმწიფო, რომელსაც სოფენე და დიდი არმენია ეწოდა და ამ სამეფოებში საქართველოს სამხრეთ ტერიტორიის ნაწილი შევიდა და აი ეს ტერიტორიის ნაწილი სწორედ ეს არის. რაც შეეხება ეს პართიის სამეფო, რომლის ნაწილიც უკვე შემდგომში დიდი არმენიის ტერიტორიაზე შევიდა, შეიქმნა, როგორც გითხარით, 257 წლიდან. პართენია სატრაპია იყო სელევკიდების სამეფოში და იმ ტერიტორიის სატრაპიის მართველი, როდესაც საკებმა და პარნებმა შეიპყრეს, შემდგომ დაარსეს პართენიას სატრაპიის ტერიტორიაზე პართიის სამეფო და ფაქტობრივად აქედან იწყებს ეს იმპერია ფორმირებას. და როგორც გითხარით, ძველ წელთა აღრიცხვით 190 წელს მოხდა სელევკიდების სამეფოს დაპყრობა რომის მიერ და ფაქტობრივად აი ამ პართიის სახელმწიფოს შექმნა და ამავდროულად დიდი არმენიის იმპერიის შექმნა, რომელშიც იგულისხმება სოფენე და დიდი არმენია, ფაქტობრივად ერთდროულად ხდება. აი ეს არის ის ტერიტორიები ძველ წელთა აღრიცხვით 189-63 წლებში, რომელიც რომს ჰქონდა. აი ეს არის 129 წელს დაარსებული პროვინცია აზია, რომელიც რომმა დაარსა პერგამონის მეფის და ასე ვთქვათ შეპყრობის შედეგად. ამას, როგორც გითხარით, მოჰყვა მითრიდატული ომები, რომელიც წინა გაკვეთილზე აღხსენი და ფაქტობრივად რომი უშუალოდ გაუმეზობდა იმპერიულ სახელმწიფოებს. ეს იყო, რაც ჩამოთვალეს სომხეთი, ეს იყო იბერია, მის აღმოსავლეთით, სამხრეთ აღმოსავლეთით მდებარე ალბანეთი, თანამედროვე აზერბაიჯანის ტერიტორია, კოლხეთი, რომელიც პონტოს მეზობელი გახდა და პონტომ მოახერხა შემდგომში შავიზღვისპირა მთლიანად სამხრეთ ტერიტორიის დამორჩილება და ჩრდილო შავიზღვისპირა ტერიტორიის დამორჩილება, და ეს იყო პართიის სამეფო, რომელიც ასევე რომმა გაანადგურა და საბოლოო ჯამში დიდი არმენიის მმართველობაში შეიყვანა. ფაქტობრივად აი ასეთი ვითარება იყო ქართლის სამეფოს აღმოსავლეთით, კი დღევანდელ სამხრეთ აღმოსავლეთით აზერბაიჯანის ტერიტორიაზე, როგორც გითხარით, წარმოიქმნა ალბანეთის სახელმწიფო და ფაქტობრივად ასეთი მდგომარეობით რომმა უკვე პირველ საუკუნეში ძველ წელთა აღრიცხვით დაიწყო მითრიდატე მეექვსე ეუპატორთან დაპირისპირება. მითრიდატე მეექვსე ეუპატორი 1163 წლებში მოღვაწეობდა და 65 წელს ფაქტობრივად, უბრალოდ 64 წელს ბოლო ბრძოლა გადაიხადა ტიგრანაკერტთან რომის იმპერატორმა გნეუს, რომის ერთ-ერთმა სენატორმა გნეუს პომპეუსმა პონტოს მეფესთან, და როგორც ვიცით, დიდი პონტოური ლაშქრობა რომის გამარჯვებით დასრულდა და ამის შემდეგ იგი უშუალო დაუპირისპირდა მის მეზობლებს. ერთ-ერთი ასეთი მეზობელი გახლდათ დიდი არმენიის, ანუ სომხეთისა და სოფენეს ტერიტორიის მართველი ტიგრან მეორე, რომელიც ამ პერიოდში საკმაოდ გაძლიერებულ სახელმწიფოს მართავდა სომხეთს გულისხმობ, რომელიც იყო პონტოს მეფე მითრიდატე მეექვსის თანამედროვე მონარქი ამ შემთხვევაში დიდ სომხეთის ტერიტორიაზე, და თვითონ ქართლიც, როგორც გითხარით, უჭერდა პონტოს მეფესა და სომხეთის მეფეს მხარს, და შესაბამისად რომი მოწინააღმდეგეები პირდაპირ გახდნენ ეს ორი სახელმწიფო, სომხეთი და ქართლი. ახლა როგორი იყო პონტოს სამეფოს განადგურების შემდეგ მითრიდატე, კი არა, და გნეუს პომპეუსის, ასე ვთქვათ, შემდგომი სვლა? აი ახლა გაჩვენეთ ამასაც. გნეუს პომპეუსი ფაქტობრივად, როდესაც მცირე სომხეთი და პონტოს სახელმწიფო დაიმორჩილა, იგი გაემართა უშუალო ტიგრანაკერტისკენ. ტიგრანაკერტი იყო სოფენეს ერთ-ერთი დედაქალაქი და მისი მმართველი ტიგრან მეორე გახლდათ, რომელიც პირდაპირ ეწინააღმდეგებოდა პომპეუს, მაგრამ გნეუს პომპეუსმა აიძულა ტიგრან მეორე აი ამ დედაქალაქთან, რომ იგი დამორჩილებოდა გნეუს პომპეუს და ფაქტობრივად რომაელების მართველობაში, უბრალოდ მორჩილებაში შესულიყვნენ. ეს არის ის ილუსტრაციები, რომლებიც აუცილებლად უნდა იცოდეთ, და აი ამ ტიგრანაკერტთან, დედაქალაქთან
ერთ-ერთი საინტერესო წყარო გვხვდება და ერთგვარი სასაცილო კომედიური წყაროც არის, შეიძლება ითქვას, როდესაც ტიგრან კერტის მშენებლობა დაიწყო ტიგრან მეორემ და უნდო და მისი სიმბოლიზაცია მომხდარიყო და ფაქტობრივად აი ამ უძლიერესი დიდი არმენიის სახელმწიფოს რაღაცა გასხივოსნება სწორედ ამ ქალაქით დაგვირგვინებულიყო, სწორედ 63 წელს დაამარცხა პონტოს მეფე მითრიდატე მეექვსე გნეუს პომპეუსმა, გამოემართა ამ ქალაქისკენ და უკვე გახსნის დღეს, როცა უნდა ეს ქალაქი გახსნილიყო დიდი ზარზეიმით, შევიდა გნეუს პომპეუსთან და მთლიანად დაუნგრია, მიწასთან გასწორა. ფაქტობრივად ასეთი ვითარების შედეგად ტიგრან მეორე, როგორც გითხარით, დამორჩილდა და უკვე გნეუს პომპეუსი სომხეთის ტერიტორიის დაპყრობის შემდეგ მიემართება და ქართლის, იბერიის ტერიტორიისკენ შედის. ახლა როგორ მოხდა ქართლის შემოსვლა, ეს მოგეხსენება ძველ წელთა აღრიცხვით 65 წელს მოხდა, როდესაც იგი სამხრეთის გზიდან შემოვიდა. ფაქტობრივად იგი პირველად შევიდა და დაიწყო არმაზის ციხის აღება. არმაზის ციხის აღების შემდეგ გადალახა მდინარე და აი ეს ილუსტრაცია, რომელიც დღესაც არსებობს და 2008 წელს არის აი ეს ფოტო გადაღებული, აი ეს ხიდი სწორედ ასახავს გნეუს პომპეუსის მიერ მტკვრის გადალახვას და ამ ხიდით უკვე იგი გადავიდა, შევიდა არაგვის ხეობაში და ფაქტობრივად იქ მოხდა ქართველებსა და რომაელებს შორის დიდი დაპირისპირება. აქ ერთი რაღაც უნდა აღვინიშნოს, როდესაც ქართველებმა, ქართლის მეფე არტაგმა გაიგო რა, რომ გნეუს პომპეუსი საქართველოსკენ, ქართლისკენ დაიძრა, მან გაგზავნა დესპანი გნეუს პომპეუსისკენ და მაშინვე ასე თქვა დაზავება სთხოვა, რაზეც პირველად უარი მიიღო. სწორედ ამის შემდეგ მოხდა არმაზ ციხის აღება პომპეუსის მიერ და უკვე 65 წელს ძველ წელთა აღრიცხვით გადალახა მტკვარი და არაგვის ხეობაში ქართველებს დაუპირისპირდა, რასაც მოჰყვა დაახლოებით 9000-მდე ქართველის დანადგურება პირდაპირ მნიშვნელობით და დაახლოებით 10000-მდე ქართველის ტყვედ ჩავარდნა და ფაქტობრივად რომაელების ხელში გადავიდა მთლიანად ქართლის სახელმწიფო, დაიმორჩილა ქართლი და არტაგმა გააფორმა ამ ბრძოლის შედეგად მეგობრობისა და მოკავშირეობის ხელშეკრულება ძველ წელთა აღრიცხვით 63 წელს ფაქტ დაახლოებით და თუ მაგალითად რომმა სომხეთის ტერიტორია მეორე ხარისხოვან სახელმწიფოდ გამოაცხადა მხოლოდ იმიტომ, რომ მას რაღაცა სტრატეგიული დანიშნულება არ ჰქონდა, ამ შემთხვევაში ქართს ეს ასე არ მოუწია, იმიტომ რომ მასთან გააფორმა ხელშეკრულება, მართალია ეს ძალიან არაბალანსირებული ხელშეკრულება გამოდგა ქართლისთვის, მაგრამ საბოლოო ჯამში შენარჩუნებული იყო საშინაო პოლიტიკური ვითარება და ქართლის მეფე მეფობდა ქართლში. განსხვავებით გარდა ამისა, ქართლს დაევალა ჩრდილოეთში მდებარე ტომების დამორჩილება. ეს იყო ალანოსთა ტომი, რომელიც ჩრდილოეთ დარიალის კარიდან ფაქტობრივად ხშირ-ხშირად გადმოდიოდნენ და რომის ტერიტორიის პროვინციებს ამ შემთხვევაში ავიწროებდნენ ხოლმე და ფაქტობრივად ამ ხელშეკრულების შედეგად ქართლს უნდა დაეცვა დარიალის კარი, იქიდან არც ერთი ტომი არ უნდა გადმოეყვანა სამხრეთის მიმართულებით რომის პროვინციებისკენ და ეს ყველაფერი უკვე საუკუნეების შემდეგაც უპროსტორად ქართს ძალიან დიდ უპირატესობას ანიჭებდა. შესაბამისად ამ ყველაფერმა მოქცა ის ფონი, რომ ქართლი, რომელიც საკმაოდ მწვავე დაპირისპირების ფონზე სულ სხვა ასე ვთქვათ ხელშეკრულებას იმსახურებდა, სხვა ხელშეკრულება დაუდო უფრო ბალანსირებული ამ შემთხვევაში და სომხეთი, რომელიც ერთი ხელის მოსმით გაანადგურა და არანაირი წინააღმდეგობა არ გაუწია ამ შემთხვევაში, მეორე ხარისხოვან სახელმწიფოდ გამოცხადდა. ეს იყო ერთგვარი პოლიტიკური ვითარება, რომელიც ქართლმა კარგად გამოიყენა და ასევე რომმაც თავის მხრივ სარგებელი პოვა იქიდან, რომ მან, ანუ ქართლმა, დარიალის კარი ჩაუხერგა რომს და გარკვეული საუკუნეების მანძილზე ამ კარს იცავდა ჯარით. რაც შეეხება უკვე ახალი წელთა აღრიცხვით პირველ საუკუნეში, განსაკუთრებულად კარგი ვითარებაა ქართლში, იმიტომ რომ როგორც გითხარით, ქართლი
ინარჩუნებს საშინაო პოლიტიკას. მართალია, იგი რომის პროვინციად ითვლება, მაგრამ ქართლის მეფეები მაინც ცდილობენ დამოუკიდებელი მიზნების განხორციელებას, ისე რომ რომს არანაირად არ ეშლება ხელი. ეს ყველაფერი იმაში გამოიხატა, რომ როდესაც რომი უპირისპირდება უშუალოდ პართიას, უკვე პართია, მოგეხსენება, ძველ წელთაღრიცხვით 1947 წელს შეიქმნა და ეს სახელმწიფო სამხრეთით, ანუ უფრო ირანის ტერიტორიისკენ მდებარეობდა. ფაქტობრივად სომხეთის სამეფოს განადგურების შემდეგ პართია გაუმეზობლდა უკვე რომის ტერიტორიას და პართია და რომი ერთმანეთს ებრძვიან სომხეთის ტერიტორიის დაუფლებისთვის. თუ ახლა უფრო კარგად გაჩვენებთ რუკას, რომ ეს ყველაფერი უფრო კარგად აღიქვათ, ფაქტობრივად აი ეს სომხეთის ტერიტორია, რაც აქა მოცემული, მთლიანად რომმა დაიპყრო და აი პართია უკვე ნახეთ როგორაა გამეზობლებული და უკვე პართია იწყებს რომთან დაპირისპირებას, რადგან სომხეთის ტერიტორია მის მართლობაში გადავიდეს. ამით სარგებლობს იბერია, ანუ ქართლი, და ცდილობს იმ ტერიტორიის დაბრუნებას, აი ეს ვარდისფერია თუ რაფერია, აი ამ ტერიტორიის დაბრუნებას, რომელიც ერთდრო სომხეთმა წაართვა. და ფაქტობრივად, როცა რომი და პართია უპირისპირდებოდნენ ერთმანეთს, ამ შემთხვევაში შუაში გამოდის იბერია და ცდილობს სომხეთის გარკვეული ნაწილი, რომელიც ლორეს ტერიტორიას მოიცავს დღესდღეობით, შემოიერთოს და მის მართლობაში გადავიდეს. აი ასეთი რაღაც სქემა შეგიდგინეთ, აი ასეთი მდგომარეობაა. ფაქტობრივად რომი და პართია ერთმანეთს უპირისპირდებიან სომხეთისთვის და იბერია ამით სარგებლობს და აი ამ ნაწილისთვის ცდილობს იბრძოლოს და მის მართლობაში გადავიდეს, მიუხედავად იმისა, რომ იგი არის რომის დაქვემდებარებაში. რა სიტუაცია ეხა პირველ საუკუნეში ქართლის მართველი გახდათ მითრიდატე პირველი, რომელიც 30-35 წლებში, ახალწელთა აღრიცხვით, მოღვაწეობდა. მითრიდატე პირველი უპირისპირდება არტაშესის, რომელიც გახდათ სომხეთის მეფე ამ პერიოდში. ფაქტობრივად მითრიდატემ განიზრახა აი ამ ტერიტორიის გაშემოერთება ორი ფრონტის პირობებში. არტაშეს დაუპირისპირდა და ფაქტობრივად 38 წლიდან მან უშუალო დაპირისპირება დაიწყო. მითრიდატემ განიზრახა, რომ მისი შვილი, რომელსაც ასევე მითრიდატე ერქვა, აქ არაგერიოთ და კიდევ ერთხელ ხას გაუსვა, მითრიდატე პირველი გახდათ ქართლის მეფე 30-35 წლებში და 38 წლიდან მისი შვილი იწყებს კამპანიას არტაშესის წინააღმდეგ. ერთი რაღაც გაითვალისწინეთ, მითრიდატეს მიზანი იყო თავიდანვე მითრიდატეს, ანუ მისი შვილის გამეფება სომხეთში და ამიტომ დაიწყო დაპირისპირება მან არტაშესისთან, ანუ სომხეთის მეფესთან. როდესაც მითრიდატე პირველი ქართლის მეფე გარდაიცვალა, მას, ანუ შემდგომი კამპანია სომხეთთან განაგრძო უკვე 38 წლიდან მისმა შვილმა მითრიდატემ. ეს იყო უფროსი შვილი და მას ასევე ჰყავდა მეორე შვილი, ფარსმანი. ფარსმან პირველმა და მითრიდატემ ერთდროულად გადაწყვიტეს არტაშესთან, უბრალოდ სომხეთის შემდგომ მონარქთან დაპირისპირება და 52 წელს გაამეფეს სომხეთში რადამისტი. რადამისტი თავისხრივ გახლდათ, ეს არის ერთ-ერთი ილუსტრაცია, რეალური არა, ოღონდ ერთ-ერთი მხატვრის მიერ დახატული. რადამისტი გახლდათ ფარსმან პირველის შვილი. კი, ეს პრეზენტაცია აუცილებლად დაიდება. ფარსმან პირველის შვილი რადა გახდათ რადამისტი, რადამისტმა და ფარსმანმა მის უფროს ძმას, ანუ მითრიდატეს მოუწყეს შეთქმულება, მოკლეს და უკვე ფარსმანმა სომხეთის ტახტზე გაამეფა რადამისტი 52 წელს. აი ახლა მაინტერესებს, ეს თუ გაიგეთ, ძალიან გაურკვეულა წერია წიგში. არეულია ერთმანეთში სახელები და აქ განსაკუთრებული ყურადღება მიაქციეთ. ყავს ორი რადამისტი. ერთი არის ქართლის მეფე მითრიდატე პირველი, ბოდიშით ორი მითრიდატე ყავს. ერთი არის პირველი მითრიდატე 30-35 წლებში, რომელიც გარდაიცვლება 35 წელს, და მეორე მითრიდატე არის პირველი მითრიდატე პირველი შვილი, რომელიც გააგრძელებს მისი მამის კამპანიას სომხეთში. მითრიდატეს ყავს თავისხრივ მეორე უმცროსი ძმა ფარსმანი,
და ფარსმან პირველს ყავს შვილი რადამისტი. ფარსმან პირველი და მისი შვილი რადამისტი შეთქმულების გზით მოკლავენ მითრიდატე პირველის შვილს მითრიდატეს. Და შესაბამისად ისინი დაიკავებენ მართველობა სომხეთში და აქ უნდა გამოიკვეთოს ორი იმპერატორი, რომაელი იმპერატორი ფარსმან პირველის დროს რომში გაიუს კალიგულა მართველობს 37-41 წლებში. გაიუს კალიგულა წინააღმდეგი იქნება ფარსმან პირველისა და რადამისტის პოლიტიკით და ასე რომ წინააღმდეგობას გაუწევს ქართს და აიძულებს სომხეთი დატოვოს. რადამისტი თავის მხრივ იმდენად ტირანი მართველი აღმოჩნდა, როდესაც მისმა მამამ გაამეფა 52 წელს ქართში, რომ მისი მეუღლეც კი მოკლა, როდესაც იგი სომხეთიდან გარბოდა და რომაელები მისდევდნენ რადამისტს და დაინახა რა, რომ მისი ფეხძიმე მეუღლე ვეღარ მოსდევდა ამ შემთხვევაში მას, გადაწყვიტა იგი გზაში განეგმირა და აი ეს ილუსტრაცია სწორედ ამას ახსახავს. Და მისმა მამამ ეს ასეთი უნიათო ქმედება ვერ მოითმინა მისი შვილისა და სიკვდილით დასაჯა 54 წელს. ფაქტობრივად ქართლის მართველობა ასე სრულდება და ფარსმან პირველი ისევ სომხეთის მართველი ხდება, ოღონდ უკვე კლავდიუსის დროს, რომელმაც თანხმობა განაცხადა, რომ ფარსმან პირველი სომხეთის მართველი ყოფილიყო, ოღონდ არამთლიანად სომხეთის ეს არის ის ნაწილი, რომელიც საქართველოს უნდოდა, რომ ბოდიში ქართლს უნდოდა, რომ შემოერთებინა. Და ეს ყველაფერი პირველ საუკუნეში ხდება და რომის და პართიის დაპირისპირების პირობებში ჩრდილოეთ ნაწილი სომხეთისა, რომლისთვისაც რომს ჯერ არ ცალია, ფაქტობრივად ქართლის მართველობაში გადადის. რაც შეეხება უკვე შემდგომ საუკუნეებს, მას შემდეგ რაც უკვე რომის მართველი იმპერატორი გახდათ ვესპასიანე, ძველი წელთა აღრიცხვით 79-79 წლებში უკვე რომს კარგი ურთიერთობა აქვს უკვე ქართლთან. ამ შემთხვევაში ქართლში მეფედ გვევლინება ფარსმან პირველი შვილი მითრიდატე მეორე. მითრიდატე მეორესა და ვესპასიანეს კარგი ურთიერთობა აღწერილია ერთ-ერთ მოცემულ ვესპასიანეს წარწერაზე მცხეთიდან, რომელიც პირველი საუკუნით თარიღდება და ასევე ამ აღმოჩენ წარწერაში წერია, რომ იბერთა მეფე მითრიდატეს, მეფე ფარსმანისა და დედოფალ იამაზასპის ძეს, კეისრის მეგობარსა და რომაელთა მოყვარულს. აი ასე უწოდებს და აღნიშნავს ვესპასიანე ფარსმან პირველს, ბოდიშით ფარსმან პირველი შვილს მითრიდატე მეორეს და შესაბამისად 79-79 წლებში საკმაოდ კარგი ურთიერთობა აქვს ქართლს რომთან, მიუხედავად იმისა, რომ იგი კიდევ იძახი რომის პროვინციაა, ხო? ასეთ პირობებში რომი ახერხებს ქართლთან რაღაცა სამეგობრო ურთიერთობის შენარჩუნებას და კიდევ იძახი აქ ერთადერთი ბერკეტი გახლდათ ის, რომ მას ჩრდილოეთით, ანუ ქართლს ჰქონდა ისეთი მძლავრი იარაღი, როგორც იყო დარიალის კარი ალანოსთა ტომები, რომლებიც მუდმივად მზად იყვნენ ომისთვის. ეს იყო დაბალგანვითარებული ტომობრივი ჯარი, რომელსაც ერთი რაღაცა მიზანი სჭირდებოდა და ესევე შეესეოდნენ ხოლმე ახალ ტერიტორიებს, მით უმეტეს იქ გამოდინარე იქიდან, რომ მომთაბარე ტომები იყვნენ. ასეთივე ვითარება შეიძლებოდა გაგრძელებულიყო იმპერატორი ადრიანეს დროს, ძველი წელთა აღრიცხვით, ბოდიშით ახალ წელთა აღრიცხვით 17-28 წლებში. ეს არის იმპერატორი ადრიანე. უკვე ამ პერიოდში გვევლინება ქართლის მეფედ ფარსმან მეორე ამ შემთხვევაში და იმპერატორ ადრიანეს დროს 128 წელს იმპერატორი ადრიანე რომში მოიწვევს, უბრალოდ აღმოსავლეთში, ბიზანტიაში, აღმოსავლეთის პროვინციაში მოიწვევს დაპყრობილი ქვეყნის მართველებს და ამ ქვეყნის დაპყრობილი ქვეყნის მართველებში შედის ფარსმან მეორეც, ანუ ქართლის მეფე. და ქართლის მეფე ამ შეთავაზებაზე არ წავა, იმიტომ რომ პირველ რიგში იგი არ აღიარებდა რომის მიერ დაპყრობილ პროვინციად თავს და მიუხედავად იმისა, რომ ადრიანემ მას ძვირფასი ოქროსა და ვერცხლის სამკაულები გაუგზავნა და ეს მოსასხამები გაუგზავნა ფარსმანს, მიუხედავად ამ ყველაფრისა, ფარსმანმა მაინც მკაცრი უარით გამოისტუმრა, საჩუქრები მიიღო, თვითონაც გამოატანა
ოქროს შესამოსელი ადრიანესთან და ნიშნად იმისა, რომ ადრიანეს რომის იმპერატორს არ დამორჩილდა ქართლის მეფე ფარსმან მეორე, როგორც დაპყრობილი ქვეყნის მმართველი, ეს ოქროს შესამოსელი გლადიატორებს ჩაასვა, მთლიანად დაახევინა და საპასუხოდ ფარსმანმა აგრძნობინა, თუ რატომ არ გაემართა იგი, როგორც დაპყრობილი ქვეყნის მეფე, გახსნა დარიალის კარი, მთლიანად შეუსია დასავლეთის პროვინციებს, რომის დაქვემდებარებაში მყოფ პროვინციებს და ფაქტობრივად ამით აგრძნობინა რომს, რომ მას ჰქონდა ისეთი იარაღი ძალა, რომელიც დაუძლევადი აღმოჩნდა რომაული ლეგიონისთვის და ფაქტობრივად ადრიანე ასე დააშოშმინა. ვითარება იცვლება 138 წლის შემდეგ, როდესაც რომის მმართველი ხდება უკვე ანტონიუს პიუსი. ახლავე გაჩვენებთ ანტონიუს პიუს, ეს არის 138 წლიდან 161 წლამდე, როდესაც იგი მმართველობდა. ანტონიუს პიუსმა უკვე, როდესაც მეორედ მოიწვია დაპყრობილი ქვეყნის მმართველები თავისთან, ამ შემთხვევაში ფარსმან მეორე მის მეუღლესთან და ოჯახთან ერთად გაემართა დიდი ამალით. ანტონიუს პიუსთან ერთგვარი სამხედრო შეჯიბრებაც კი მოაწყო და ძალიან მოიხიბლა თვითონ რომის იმპერატორი ქართველების ასეთი სიმამაცით და გამორჩეულობით და ფაქტობრივად ასეთმა მდგომარეობამ ისეთი იმის საშუალება მისცა ფარსმან მეორეს, რომ მარსის ტაძარში, ანუ კაპიტოლიუმში, ეს არის რაღაცა 3D ვერსია გაკეთებული, მარსის ტაძარში უფლება მისცა ანტონიუს პიუსმა ფარსმას მსხვერპლი შეეწირა და ძეგლიც კი დაუდგა მოედანზე და ეს გახდა ერთგვარი გამოვლინება იმისა, რომ ქართლს უკვე ძალიან კარგი ურთიერთობა ჰქონდა რომთან და ეს ყველაფერი ამაშიც გამოიხატა. რაც შეეხება უკვე დასავლეთში, დასავლეთი იყო ერთგვარი ისევ და ისევ რომის პროვინცია და ფაქტობრივად რომის პროვინციის ასე ვთქვათ, რომისა და ქართლის ასეთმა კარგმა ურთიერთობამ საშუალება მისცა დასავლეთ პროვინციის მმართველებსაც, რომ ერთგვარად სახე ეცვალათ და ქართლის სახელმწიფოსკენ მიბრუნებულიყვნენ და მათკენ გაერთიანებულიყვნენ. ასეთი აღმოჩნდა მესხეთისა და გურიის თავრები, ერისთავები, რომლებიც ქართლის მეფეს ხარს უჭერდნენ და ერთიანობას მოითხოვდნენ, რასაც ვერ ვიტყვით იმ 4-5 ტომზე, რომელიც განსაკუთრებულად კონტროლდებოდა რომის მიერ და რომის გარნიზონები თვითონ სომხეთში, სოხუმშიც, ბიჭვინთაში და ფაზიში, ფოთშიც კი იდგა და ის ტომები, აფშილები, აბაზგები, სანიგები, ჯიქები ასევე, რომლებიც იყვნენ ამ შემთხვევაში მთლიანად სომხეთის, ბოდიშით, ქართლის ტერიტორიაზე, უпростоრად დასავლეთ საქართველოს ტერიტორიაზე, ეს არის აფხაზეთის ტერიტორია. ახამე გაჩვენებთ რა ტერიტორიაზე საუბარი. ფაქტობრივად აღმოჩნდნენ რომის დაქვემდებარებაში, თუმცა საუკუნეების გასვლასთან ერთად ეს ყველაფერი შეიცვალა და სრულიად სხვა სახე მიიღო და ფაქტობრივად ჩამოყალიბდა როგორც კოლხეთის სამეფო. თავდაპირველად შემდგომში უკვე იგი ერისთავებად დაიყო და საბოლოო ჯამში იბერიას შეუერთდა და მისი, ასე ვთქვათ, სახელმწიფოს მმართველი ორგანო გახდა, როგორც ასეთი. საბოლოო ჯამში ასეთმა მდგომარეობამ ის შედეგი გამოიღო, რომ ქართლსა და რომს შორის ურთიერთობა მხოლოდ და მხოლოდ დაძაბული აღმოჩნდა პირველ საუკუნეში, იმ დროს, როცა ქართლის მეფეები ინტრიგებს ხლართავდნენ და უნდოდათ სომხეთის სახელმწიფო ტახტზე საკუთრივ ქართველი უფლისწულების დასმა, რაც რომმა ვერ მოითმინა და ორ ფრონტზე ბრძოლის მიუხედავად მაინც შეძლოდა ქართლის მეფე გააძევა სომხეთიდან. თუმცა მეორე საუკუნეში ქართლის სასაზღვრო განვითარების, ასე ვთქვათ, და ფორმირების შედეგად მოხდა ის, რომ ქართლის სახელმწიფო საკმაოდ გაძლიერდა და ერთ-ერთი ძლიერ სახელმწიფოდ იქცა ისეთ პირობებში, როგორიც იყო სასანიდური ირანის იმპერიის
მეზობლობა და როგორც იყო რომის იმპერიის მეზობლობა მოგეხსენებათ სასანიანთა ირანი ახალი წელთაღრიცხვით 226 წელს წარმოიშვა ეს იყო ერთ-ერთი არშაკიანთა დინასტიის ახალი მიმდინარეობა მიმართულება რომელმაც შეძლო პართიის სახელმწიფოს განადგურება და შემდგომში სასანიანთა ირანის სახელმწიფოებრიობა 650 წლამდე და შემდგომში ამას მოსდევს არაბების შემოსვლა და ფაქტობრივად ბიზანტიის შექმნა და აქ უკვე მთელი ახალი თეორიული მასალა გვესახება წინ რომელიც გვაქვს განსახილველი. ხო, დღევანდელი გაკვეთილი სულ ეს იყო, საკმაოდ მოკლე იყო და ვეცადე რაღაცა მოკლე ჩამეყალიბებინა და რაც შეეხება შემდგომ გაკვეთილს რომი იმპერიის მართლობაში ასევე განვიხილავ ძველ წელთაღრიცხვით პირველსა და ახალ წელთაღრიცხვით პირველ საუკუნეს უკვე 4 შაბათს იქნება, ეს არის 8 საათი და ამ პერიოდში დავიწყებ ფაქტობრივად ამის განხილვას. ეხლა რაიმე კითხვები თუ გაქვთ ამ გაკვეთილთან დაკავშირებით, რაიმე თუ ვერ გაიგეთ, კითხეთ და როგორც გითხარით, ეს მოცემული პრეზენტაციები რითიც ხელმძღვანელობით დაიდება აუცილებლად ჯგუფში, ატვირთული მაქვს გარკვეული ნაწილი აი ამ პრეზენტაციებისა და შეგიძლიათ ესენიც ნახოთ, როცა ატვირთავ და 10 პარაგრაფს რომ გავივლით, უკვე 30 პარაგრაფს ავტვირთავ პირველ მოდელირებულ ეროვნული ტესტს, რომელიც მხოლოდ აი ამ პარაგრაფებზე იქნება შედგენილი და შესაბამისად შეგიძლიათ ეს ტესტი დაწეროთ და თქვენი რეალური ცოდნა გაიგოთ 30 პარაგრაფის შედეგად რა მიიღეთ და ასე განვაგრძოთ შემდგომ. ეხლა დაგემშვიდობებით, მე მგონი კითხვები აღარ გაქვთ, მადლობა ვინც მომისმინეთ და მიყურეთ და დანარჩენ დეტალებს თუ კითხვა გაგიჩნდათ ახლა ან შემდეგ შეგიძლიათ ჯგუფში დაწეროთ. დროებით.